ადამიანამ მოგვაწოდა პროდუქტები, რომლის დარიგებაც მოხდება იმ ოჯახებზე, ვისაც ყველაზე მეტად გაუჭირდა ამ თუ ვითარებაში. ეს კომპანიები გახლავთ: სამშენებლო კომპანია ფერი, კომპანია არსი, VTB და GTC ჯგუფი. მინდა ყველას ძალიან დიდი მადლობა გადავხადო ამ თანადგომისთვის. გუშინდა დღეს, ესე იგი მოგროვებულია 5000 ოჯახისთვის ეს პროდუქტები და დღეიდან უკვე დაიწყება 10 რაიონში დარიგება. მთლიანად პროექტი რაც დავიწყეთ, დაახლოებით 40000 ოჯახში ვიყავით შესულები და ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩვეულებრივ რიგით მოქალაქეებს ხარდაჭერისთვის და თანაგრძნობისთვის. VTB ბანკის მენეჯმენტმა გადასცა 2005 პირველადი საჭიროების საყოფაცხოვრებო ნივთები, ასევე საკვები ყველა იმ ოჯახს, ვისაც ეს საჭიროება და ძალიან გვიხარია, რომ ჩვენ შევერთით მერიის ამ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან წარმოწებას ამ ძალიან რთულ დროს. ჩვენი კომპანია დიდი სიამოვნებით შეურთა ქალაქ თბილისის მერიის პანდემიის პირველ დღეებშივე წამოწყებულ ამ კეთილშობილურ ინიციატივას, რაც გულისხმობს დავეხმაროთ მაქსიმალურად შესაძლებლობის და გვერდში დავუდგით იმ ოჯახებს და იმ ადამიანებს, რომელთაც ეს ყველაზე მეტად ჭირდებათ.